ვეფხის ტყაოსანი გრძელდება და თარიგორ გრძელდება ახლა ჩვენი მსმენელი და მაყურებელი რომელიც რადიო 1 წერტილიჯიზე შევა აუცილებლად ნახავს იმ სამაგიდო თამაშს რომელიც ახალია და ძალიან საინტერესო და აზარტული და რაც ყველაზე მთავარი გვაცნობს აი ადამიანებს ვინც კარგად არის ის ვეფხის ტყაოსანი და შეხოთაშორის ასეთები ძალიან ბევრი აღმოაჩინე იმიტომ რომ ვეფხის ტყაოსანი ზოგადად იციან როგორც ასეთი ციგნი მაგრამ წაკითხულებს ძალიან ცოტას აი ძალიან ცოტა ადამიანი. რას ქვია წაკითხული? ან თავიდან ბოლომდე, აი ესე რომ ჩაუჭდეს და წაიკითხოს ეფხის ტყაოსანი აქვს ძალიან. სკოლის შემდეგ ალბათ, თორემ სკოლაში. ხო, სკოლაში ცრულად არ გავდივართ ახლა ჩვენ ეფხის ტყაოს. ხო, ტყაოსანს, ხო? და ჩვენ გავდივართ ჰაილაითებს, ესე რომ თქვა. როგორ ხდება ეფხის ტყაოსანს ეგ სიტყვა? ხო, და ამიტომ ეს ძალიან კარგი ფორმა არის ისე. კი, ნამდვილად. პოპულარიზაციის. ჩვენ ძალიან საინტერესო თამაშზე გვიწევს საუბარი ეფხის ტყაოსანს. ოსმის ამაგიტო თამაში თუ გაგიჩნდებათ კითხვა ჩვენ კი შევეცდებით დეტალურად ჩვენ სტუმარს გამოვკითხოთ და გავარკვიოთ ამ თამაშის შესახებ მაგრამ შეგიძლიათ თქვენ შეგვერთოთ საუბარში 254-91-92 ვეფხის ტყაოსნის სწავლების ნაირსახეობაზე შეგვიძლია ვისაუბროთ იმიტომ რომ ერთ-ერთი საშუალებაა სწორედ ესეც რომ უფრო დავაინტერესოთ ახალგაზრდები და არამხოლოდ ახალგაზრდები სწორედ რომ გაუჩნდეს სურვილი ვეფხის ტყაოსანი კიდევ ერთხელ წაიკითხონ ან დაიზეპირონ იმიტომ რომ დაზეპირება ამ შემთხვევაში ნამდვილად ჭირდება. მოკლედ, ვიდრე სამაგიდო თამაშს ვისაუბრებდით, მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმარი, ლევან გელაშვილი, რომელიც გახლავთ სწორედ ავტორი ამ თამაშის. ის ჩვენი სტუმარი პირველად არ არის, მაგრამ ერთხელ ყოფილა ჩვენთან, სხვადასხვა თემებზე გვისაუბრებ, მაგრამ ამ შემთხვევაში ვეფხის ტყაოსნის სამაგიდო თამაშს გაგვაცნობს ლევან დილამშვიდობისა. გამარჯობა, მივესალმები რადიო მსმენელებს. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. მადლობა, რომ ჩვენი სტუმარია. პირდაპირო საქმეზე გადავიდეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ექნება სასაუბრო. რა არის ეს, რა ჩვენთან მოიტანეთ ახლა? სხვადასხვა გაშლილია და რადიო 1 წერტილიჯიზე შეგიძლიათ შეგბრძანდეთ და ნახოთ. ეს არის სამაგიდო თამაში, ასე ვთქვათ, ყველაზე მარტივი პრინციპით, რაც არსებობს სამაგიდო თამაშის ჟანრში, მარათონული პრინციპით, იმარჯვებს ის, ვინც ფინიშთან მივა პირველი. თამაში მონაწილეობს 30 აფორიზმი, სულ 15 ბარათია, ორი პერსონაჟი და კამათელი. მოთამაშეები რიგრიგობით აგორებენ კამათელს და შესაბამის სვლებს აკეთებენ. ყოველი სვლა დაკავშირებულია რაღაც კონკრეტულ დავალებასთან, ხიფათთან, შეიძლება იყოს დინარეში ჩავარდნა, ხიძზე გადასვლა და ასე შემდეგ, შეიძლება იყოს გამოტოვეს სვლა, ხშირად მოთამაშეებს უწევთ უკან დაბრუნება. თუ კონკრეტულად ბარათია იყო და ყველა აფორიზმი არის ოქროს კვეთის პრინციპით დაწერილი და შესაბამისად ბარათს ეწერია აფორიზმის პირველი ნაწილი და მოთამაშემ უნდა მეორე ნაწილი გამოიცნოს და ასე შემთხვევაში, ასე ვთქვათ, ის წინ გაიჭრება და უფრო მეტი შანსი აქვს რომ გაიმარჯოს. თუ ვერ მოიცნო ამ შემთხვევაში ის რჩება იმავე სვლაზე რაზეც იყო და აი სწორედ ამ პრინციპზე ფუძნება თამაში და თუ მოთამაშეს ეს ყველა 30 აფორიზმი ესე თქვა უკვე ზეპირად ეცოდინება და ჩვენ მაქსიმალურად შევესალეთ ისეთი აფორიზმები აგვერჩია რომელიც მეტნაკლებად არ არის პოპულარული, სულ 600 აფორიზმი არის პოემაში, აქედან 120 არის ყველაზე ცნობილი. მაშინ თამაში მოყვება ამ კონვერტიან წინგს დამატებით აფორიზმები, რომელიც მოთამაშე შეუძლია გამოჭრას ბარათებზე დაწეროს და დაამატოს თამაში. თუ ეს აფორიზმებიც ეს უკვე იცის და ისწავლა, ამ შემთხვევაში მას შეუძლია სხვა მისთვის საინტერესო ტაებები ან აფორიზმები ამოიღოს აფორიზმიდან, ცალკე თავისუფალ ადგილი არის დატოვილი წინგში. ჩამოწეროს პასუხები, გამოჭრას ბარათები და ისინი დაამატოს თამაშს. ამ ხრივ განუსაზღვრელია თამაშის შესაძლებლობები, ყველა მოთამაშე შეუძლია თავის კონკრეტული ინტელექტუალური კომფორტი იპოვოს და ის საფორიზმები გამოიყენოს, რომელიც უნდა, გარდა იმისა, რაც მოყვება თამაშს. ანუ რამდენი ეტაპიანია? მე თუ მაქვს ეს თამაში, მე ყველა აფორიზმს დავამხეცებ. თან 30-ია საჭირო. თუ ჩემს მოედანზე, თან ჩემს მიერ გამოჭრილი აფორიზმები შეუტევ. თუმცა, როდესაც არის ხვები რო თამაშები, ხო, არის ნათესავი, ესე ამ მონათესავე თამაშები, რომლებსაც ხშირად გვითამაშია ჩვენ. ჯუმანჯი, ხო, პირველი ეს გამახსენდა. ხო, ანუ ბევრი არის, მაგრამ ჩვენ თამაშები. ნეიკი ჯუმანჯი, ანუ ეს ჟანრი არის ძალიან პოპულარული, სამაგიდო თამაშების თელი ინდუსტრია. აი მონოპოლს თამაშობდი მე მაგალითად ძალიან. კი, ყველაზე ცნობილი არის მონოპოლი. ის ავტორიც გახდა მილიონერი ეს დიდი დეპრესიის შემდეგ და ასე თქვა ამის მონათესავე პრინციპის თამაშებიც არსებობს და სხვადასხვა მიმართულებით განვითარდა ეს ინდუსტრია. ერთი მიმართულება არის სამაგიდო თამაშების როგორც ინდუსტრიის გართობის მეგობრების წრეში საღამოს გატარების საშუალება და მეორე არის როგორც
ძირითადი სწავლების გვერდით დამხმარე საშუალება. ხო, სწავლების სხვადასხვა მეთოდები არსებობს, სწავლა კითხვების დასმის გზით, სოკრატეს მეთოდი, რომელიც იყო სწავლა აღმოჩენებით, სწავლა კეთებით და არის სწავლა თამაშით. იმიტომ რომ როდესაც თამაშობ, უფრო იოლად იმეცნებს, რაც თავარია სიყვარული, თხარ განსჭვალული ამ პროცესისადმი და ამ სწავლის სასწავლის მასალისადმი და მარტივიც არის ცხადია, რა საკვირველია. სკონერი იყო 50 ფსიქოლოგი, რომელიც 1950 წელს პირველ გამოთქვა მოსაზრება ინტერაქტიული ლიტერატურის შექმნის შესახებ. ეს იყო უფრო ექსპერიმენტული ლიტერატურული ექსპერიმენტებით განპირობებული, თუმცა ამის მერე განვითარდა ესე და ერთ-ერთი დამხმარე საშუალება არის სწავლების მეთოდებში. და ეს ორი საშუალება არის ფაქტურად შერწყმული. ერთი არის სამაგიდო თამაშების კულტურა, როგორც საღამოს გატარებისა და მეორე როგორც არის სწავლების, რომ ასე ვთქვათ, გამოიყენო ის დამხმარე საშუალება. თელსოფლიოში საკულტო ტექსტების მიხედვით არის შექმნილი არაერთი სამაგიდო თამაში, ეს იქნება დანაშაული თუ სასჯელი, შერლოკ ჰომსის თამაშებიც არსებობს, ძალიან ბევრი თამაში და ეს არაფრით არაკნინებს ავტორს, პირიქით ამ რაღაც ლიტერატურულ შრეში შედის მოთამაშე და თვითონ ასე ვთქვათ, იწყებს მართვას ამ პროცესებს და უფრო გაითავისებს, გაიშინაგანებს ტექსტს. ხო, აი ეს მინდა და მეთქვა. მე მაქვს იმედი, რომ ჭეშმარიტად ქართული თამაში გახდება საქართველოში პოპულარული. მით უფრო რომ ეს არის რაღაც ჯგუფური, რამდენ ადამიანს შეუძლია? შეუძლია ითამაშოს 2, 4, 6, 8 და 10 ადამიანს. როდესაც ვაკეთებდით ამ თამაშს, საკმაოდ ასე ვთქვათ, ხანგრძლივი პერიოდი იყო ამ თამაშის ალგორითმის დახვეწა, თუ როგორ შეიძლებოდა რაღაც კონკრეტული დავალებების გადაწყვეტა და ჩემი სურვილი იყო პირველი, რომ ეს არ ყოფილიყო კომპიუტერული გრაფიკა, რომ არ ყოფილიყო პლასმასის ფორმები და ფერები და ყოფილიყო მაქსიმალურად ფერწერული და ასე ვთქვათ ნახატის ასოციაცია და მეორე ის, რომ ენობრივი ქსოვილი არ დარღვეულიყო. ხო, არსებობს ციგნები, რას მოგვითხროს ვებხესტყაოსანი და იქ თანამედროვეენით არის მოყოლილი და აღარც აფორიზმების ეს სიმძღვრე და სიტყვება ჩანს და შინაარსი არის უბრალოდ. ხო, წარიელს ეცნობი რა ფაქტიურად და ხო მაგის წინააღმდეგი ვიყავი, რომ ეს ტექსტები, რომელიც ლიტერატურულ რუკაში წერია და ეს ბარათებზე რაც წერია ეს აფორიზმები, სწორედ ინფორმით ყოფილიყო გადმოცემული, როგორც რუსთველმა დაწერა. ნუ რუსთველმა როგორ დაწერა შეიძლება ზუსტად ესე არ ვიცი, გადამწერები ცვლიდნენ რაღაცას, მაგრამ როგორც არის მოხწეული ტექსტი, აი სწორედ ეს გაეშინაგანებინა მოთამაშეს და აი ეს ორი რაღაცა ერთდროულად დებატანა. ლევან, მსმენელები გველოდებიან ხაზზე, ყურსას მენები მოირგე და მოусმინოთ მათ. დილამშვიდობისა მოგესალმებით. დილამშვიდობისა. გამარჯობა. ჩემო ძვირფასებო, ჩენო ლანა, ჩენო გიორგი, გუშინ ყველას მოგილოცოთ გიორგოვის დღე. ჩვენ დაგვიანებით გილოცავთ. ასევე დღესაც გილოცავთ. დიდი მადლობა. ყველა კარგ დღეს გილოცავთ. ჩვენ სტუმრებთან ერთად, ეს რა კარგი სტუმრები იყო. აჰა. მე მივესალმები, მაგაც ძალიან გული დასულით და უნდა გითხრათ, რომ ეს თამაში ნამდვილად შემეცნებითი, ნამდვილი დროულად და ნამდვილად კარგია. ვებხესტყაოსანის წელთან დაკავშირებით და მე უფრო იმას გეტყვით, რომ მე მქონდა სამაგიდო აი ეს თამაში, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ოღონდ ლოტოს სახით იყო. გონებანი გონიერსა, ესე იყო. გონებანი გონიერსა, დიახ. 100 მეტი აფორიზმი იყო, ოღონდ იყო ალფაბეტით ეს ასოციაციური სიმონა. გონებანი გონიერსა ალფაბეტის მიხედვით იყო, მაგალითად აზე იყო, არ დაიწყება მოყრისა, არodes გვიჟამ ზიანსა, ეს იმას უნდა მოენახა. დიახ, აკაც ესე არის. პრინციპი, ანუ აფორიზმის დაგრძელების იგივე. რა ის გონიაო რა. ან და ჯობშიცაცხოსან ნაცნაცა. სიგვდილი სახელოვანი უნდა ენახა იმას. ესეთი საინტერესო. პრინციპი იგივეა. ალბომი გავაკეთე, საჭადრაკო ალბომი მქონდა და პირველ ნახევარში თუ ანბანს ვასწავლიდი და საჭადრაკო ის მქონდა ალბომში, მეორე ნახევარში მქონდა აი ეს გონებანი გონიერსა და ჩემმა ბავშვებმა, ჩემი ახლა პედაგოგი არა ვარ, მართალია, მაგრამ მაინც ისეთი საინტერესო ის გავაკეთე, რომ ბავშვებმა 100 მეტი ისე რო შეხვდა ვოდენ სულ ჯობს ისწავლე ნაცნობი ისე გესალმებოდი ხო აფორიზმებით მადლობა თქვენს არის მადლობთ კიდევ ერთი მსმენელი გველოდება ბოდიში შედილამ შედობისა გამარჯობა ძალიან კარგი თამაშია ასე თუ დაიხ მაინტერესებს ცოტა გვენჩაგერცით უნდა ვთქვა მარტო აფორიზმები ეს 30 აფორიზმი თუ
ტექსტებიც არის გამოყენებული. კი ბატონო, კიდევ ერთხელ მოგწესრიგე. და კიდევ ერთი მაინტერესებს, ის თუ იყიდება და ფასი დაახლოებით ერთხელთ აუცილებლად ყველაფერს. მადლობა სპეციალისტის. მოდი ეტაპები კიდევ ერთხელ ავუხსნათ ჩვენს მენელს, ხო? და ეტაპების გასაჭირო. დაგვიანებით, მაგრამ ეს მეულოდ საგიორგო პასო რადიო მსმენელებს. თამინდევრას მიყვები კითხვებზე პასუხს. რაც შეეხება გონებანი გონიერსა, ეს არის ლოტო, ეს იყო აფორიზმების ლოტო. თამას აქვს თავის ისტორია. პირველად ილია ჭავჭავაძის დროს გამოვიდა ეს აფორიზმების ლოტო, გაზეთი ივერიაც წერდა ამის შესახებ 1892 წელს. და რატომღაც ეს ხაზი არ განვითარდა შემდეგ საბჭოთა პერიოდში ეს ლოტო რამდენჯერმე გამოიცა, მაგრამ რასაც ქვია სამაგიდო თამაშები, აი მეფხისტყაოსნის მიხედვით ეს ხაზი აღარ განვითარდა. თუმცა ილია ჭავჭავაძე თავიდან ასე ვთქვათ ხელს უწყობდა ამ პროცესს და იყო დიდი პოპულარობით სარგებლობდა ეს აფორიზმების ლოტო, იყო ანდაზების ლოტოც, მაგრამ რაღაცნაირად მე ეს არ იყო ფერად ილუსტრირებული, რა მხოლოდ ტექსტებზე იყო დაფუძნებული და ვერ ითამაშებდა მოთამაშე თუ არ ეცოდინებოდა აფორიზმები. და ჩემი სურვილი იყო რომ შექმნილიყო პირველი ფერადი ილუსტრირებული თამაში, რომელშიც აი ეს თამაშობრივი მომენტიც იქნებოდა და აფორიზმები სწორედაც გახდებოდა საჭირო. მონაწილე როგორც აღნიშნე, მონაწილეობს 30 აფორიზმი, თუმცა ლიტერატურულ რუკაზე თვითონ შიგ ილუსტრაციებში არის ჩახატული კიდევ სხვა აფორიზმები. აქვე ვიტყვი რომ პროექტის მთავარი მხატვარი და ილუსტრაციების ავტორი არის ნინო გელაშვილი, რომელმაც შექმნა სპეციალურად ამ თამაშისთვის ილუსტრაციები და თვითონ ამ ილუსტრაციებში არის ასე ვთქვათ ჩაწერილი ტაეპები და აფორიზმები. გარდა იმ 30 აფორიზმისა და როგორც მანამდე აღნიშნე, მოთამაშეებს კიდე განუსაზღვრელად შეუძლიათ დაამატონ აფორიზმები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თვითონ ერთი თამაშის განმავლობაში შეიძლება ყველა აფორიზმა არ მიიღოს მონაწილეობა, რომ მეორე, მესამეზე, ანუ ახალ-ახალი ემატება, იმიტომ რომ რაღაც კონკრეტული მათემატიკურ ალბათობას ემყარება. ხო, ანუ ყოველი გაგორება კონკრეტულ დავალებასთანაა დაკავშირებული, შეიძლება რაღაც ერთი დავალება გამოტოვო და მეორეჯერ თუ ითამაშებ, ის მოგიწიოს ის დავალება. აი ამ პრინციპს ემყარება. რა შეიძლება ხელმისაწვდომობას რამდენიმე შესაძლებელი იქნება მისი შეძენა? იყიდება თბილისის წიგნის მაღაზიებში ყველგან, ყველა ქსელში არის ასე თქვა გაშვებული და ნებისმიერ მოხმარებას სულ მკითხოს და სულ შეიძლება რომ ის ან რაიმე ინსტრუქციას ასე მოყვება ხო? კი, თამაშის წესები მოყვება, აფორიზმების პასუხები, რომელიც არის ამბანზე დალაგებული და თუ არ იცის მოთამაშე აფორიზმის დასასრული შეუულია მოძებნოს პასუხი. და ახსნილი არის, ან პრინციპი არის ძალიან მარტივი რა, რაღაც დიდ სიხულესთან არა. რა მეტად ვიდრე გაუშვით ვიდეოს, რამეს თუ გეგმოთ კიდე, ანუ სამაგიდო თამაშს ან აი ამ კუთხით, იმიტომ რომ მე მინდა რომ რაღაცა არ გაჩერდეს ეს. და განსაკუთრებით ეს ქართული რაღაცეები, რაც არის თუნდაც იგივე ვეფხისტყაოსანი, შეიძლება იყოს თქო რაღაცა სხვა და სხვა, შეიძლება არ იყოს ბევრი აფორიზმებით, მაგრამ სხვა ფორმით რო იყოს გადმოცემული. როდესაც როგორც აღნიშნეთ, საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდი მუშაობდი ამ თამაშში და რამდენიმე ვერსია ჩამომიყალიბდა ამ თამაშის, თუ როგორ შეიძლება და ის გაკეთებულიყო და არაერთ გამომცემ ლობას და ასე თქვათ ნოვატორული გამოცემებით დაინტერესებულ ადამიანს შევთავაზე, თუმცა თანამშრომლობა არ შედგა. საბოლოოდ პროექტი განხორციელდა ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის ფინანსური მხარდაჭერით და ეს თამაშის ვერსიები ასე თქვათ დარჩა და კარგი იქნება თუ მომავალში იქნება ნება მისი განხორციელება. ასე თქვათ მე სრულზავობას ვაცხადებ ამ მიმართულებით, ამ კუთხით. და რაც შეეხება სირთულეს, ანუ მე თავიდან მქონდა თუ შეიძლება და უფრო რთული და უფრო კეთ ბრავალფეროვანი ყოფილიყო, მაგრამ მე მივხვდი რომ შეიძლება გაუჭირდეს მომხმარებელს, მით უმეტეს რომ აქ არ არის სამაგიდო თამაშების რაღაც დიდი კულტურა ეხა ახო და დავიწყე ასე პირველი მარტივი საფეხურიდან, რომელიც ჩაითრევს მოთამაშეს და უფრო შემდეგ შეძლებს რომ უფრო რთული თამაში. კი ბატონო. მაგრამ საგანმანათლებლო კუთხით არის ყოველ შემთხვევაში. არა ხოლოს. კი, სკოლაში არის გასართობი რეალურად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კარგი ფორმა მოძებნილი აი ამ ყველა აფორიზმის და ზოგადად ვეფხისტყაოსნის ყავასხანზე ინფორმაციის მიღების ფორმა არის აზარტული. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, კამათელ და შოთაროსთავლი ერთად თუ სადმე შეხვდებოდა არ მეგონა. მაგრამ ის არის მაგასთან დაკავშირებით ვიტყვი, გვაქვს დრო თუ კი ბატონო, მე უბრალოდ მინდა ერთი პატარა ვიდეო რგოლი შემოგთავაზოთ თქვენს და ჩვენს ფენელსაც, რომელიც ვეფხისტყაოსნის საჯაროდ კითხვის დილა გქონდა ჩვენ პიკი საათის პირდაპირ ეთერში და მარიამ ჩოჩიამ მაშინ მოამზადა ჩვენთვის სხვადასხვა ცნობილი ადამიანები,
ვეფხის ტყავსინდან კითხულობენ პატარა ფრაგმენტებს და შემოგთავაზებთ ამას და შემდეგ შეგვიძლია ისე დავასრულოთ ჩვენი საუბარი. ნიჟნურსა თვალად სიტურთე მართებს მართ ვითამზეობა სიბრძნე სიმდიდრე სიუხვე სიზმეტა მოწყალეობა ენა გონება დათმობა ძლეთა მებრძოლთა მძლეობა ვისა ეს სრულად არასჭირს აკლია მიჯნურცნეობა მიჯნურობა არის თურფა საცოდნელად ძნელი გვარი მიჯნურობა სხვა რამეა არ სიძვისა დასადარი იგი სხვა სიძვა სხვა შუა უზის დიდი ზღვარი ნუ ვინ გარევთ ერთმანეთს და გესმას ჩემი ნაუბარი ხალს მიჯნური ხანიერი არ მეძავი ბილცი მრუში რა მოხშორდეს მოყარესა გამრავლოს სულთქმა უში გული ერთსა დააჯეროს კუშტი მიხვდეს თუნდა ქუში ძუნს უგულოს სიყვარული ხვევნა კოცნა მტლაშა მტლუში აი ეს რა შეეხებოდა ვეფხის ტყავისნის იუბილეს და ასევე საჯაროდ კითხვის დღეს ესე ერთუბლივად აი ესეთი ვიდეო რგოლი შეიქმნა. ახლა კი ჩვენ დასასრულისკენ მივდივართ ლევან და უნდა გითხრა აუცილებლად დღეს რა მოხდება, როდესაც სტარტგენა იქნება სწორედ ამ თამაშის და კიდევ რაღაცის დასრულება გინდოდა და მოდი ჯერ დავასრულებ და მე უკვე დავანონსებ. აი ვეფხის ტყავისნს და კამათეს თუ ერთად ნახავდიო რომ თქვი საუკუნების განმავლობაში ეს პოემა იყო ძალიან ინტერაქტიული და ხალხის ყოველდღიურ ყოფცხოვრებაში მონაწილეობდა ძალიან აქტიურად და გადამწერები ამატებდნენ ამ ტექსტში რაღაცებს ზოგიერთი წახალისებულიც იყო მაგალითად ნანო ჩაიტერტი გადამწერო მას 11 სტროფი ჩაამატა ავთანდილის ანდერც და ასე თქვა და გადამწერები რაღაც ავტორად მიიჩნევდნენ თავს და ზოგი ისეთი ჩამატება პოემაში რომ დღესდღეობით ტექსტის დამდგენი კომისიისთვის უცნობიც არის რა დაწერა სინამდვილეში იმის ადგილზე რუსთველი მაგალითად ესეთი არის წერვინ მესხი მელექსე მე რუსთველისა და ამის ანუ რუსთავის მიბაძვით წერ ვინმე მესხი მელე პოეტიო და პოემა იყო საკულტო ტექსტი ამის ამ სიტყვის ასე თქო სრული მნიშვნელობით მაგალითად აკაკი წერეთელი იხსენებს რომ არ გვეთის თავს ერთმა რაინდმა ცხოვა ქალი და ეს სასიძო დაიწუნეს იმიტომ რომ მას არ ქონდა ვეფხის ტყავოსანი ერთ ხალხურ ლექსში ავტორი იბრუნებს ვეფხის ტყავოსანს და არა ქალს ვიტყვი ამ პატარა ლექსი არის ხალხური ძალიან ცნობილი და შეიძლება ძალიან ბევრ რადიომსმენელმაც იცოდეს ქალი მყავდა მშვენიერი ელი თავმორთული კაოსანი გავათხოვე გავატანე ჩემი ვეფხის ტყავოსანი წაიკითხოთ წაიკითხათ ვერ გაეგოთ თურმე იყვნენ ვიროსანი ისევ უკან დავიბრუნე ჩემი ვეფხის ტყავოსანი და აი ამ ლექსიდან ჩანს რომ ასე თქვათ უფრო ნიშნავანი ხალი დაუტოვა ვიროსნებს ხო გუგლივით იყო რა პოემა იყო გუგლით რომ ყველაფერში გეძებდნენ და ამ კითხვებზე პასუხს ღებულობდნენ და მე-19 საუკუნეში ერთ-ერთი მაღაზიის მეპატრონემ კანფეტები ისეთ ქაღალდში გაახვი რომელზეც აფორიზმები ეწერა და აი კანფეტები და ასე თქვათ ტყავოსანი ერთად ხო მაშინ ისა ამავე პერიოდში გამოვიდა ამ თამაში ეს პოემის ლოტოც და ასე გქონდა ძალიან ინტერაქტიული იყო რა ვანის ქვაბის კედელზეც არის პოემის ტაიპები ციგნის არშიებზე ხვდებით ან ძალიან ყოველდღურ პრაქტიკულ დანიშნულებას და დღეს უკვე მაისურებიც არის სადაც აფორიზმები არის დღეს ყველაზე ძალიან მომწონს იმიტომ რომ ძალიან კარგად ჟღერს ეგ პოპულარიზაციისთვის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება არის ხო და დღეს რაღაცნაირად მივიწყებულია რა უფრო გამოდის ტექსტები ესა ციგნები უფრო კარგ ხარისზე დაბეჭდილი ფერისა და ზომის მიხედვით შეიძლება დაალაგო ფაროზე მაგრამ თვითონ ასე თქვა ტექსტი აღარ მონაწილეობს ხალხის კულტურულ ცხოვრებაში ანუ ყველა ვიცით რომ არც კარგი ტექსტია მაგრამ რამდენად კითხულობ და ვითავისებთ ეგ არის რა და აი ეს თამაში მაგას ემსახურება ჩემი აზრით კი ბატონო ძალიან ხო რა შეიძლება დღეს შვიდის ნახევარზე ვაკის ბიბლიო ში არის პრეზენტაცია ყოველას გეპატიჟებით შეგვიძლია თავად იხილოთ ეს თამაში უკვე და პრინციპში უკვე იყიდება კიდევაც და დღეს გვაქვს პრეზენტაცია ძალიან კარგი დარწმუნებული ვარ კარგად ჩაივლის ეს ყველაფერი მე მიხარია რომ კიდევ ერთი ქართული თამაში შეემატა თან ისეთი რომელიც მაგალითად ახალგაზრდებს სკოლის მოსწავლეებს უფრო მეტად დაეხმარება რომ მარტივად შეისწავლონ და დაიმახსოვრონ რომ თუნდაც ეს აფორიზმები ასე რომ ლევან გელაშვილს მადლობა ამისთვის ამ თამაშის შექმნისთვის და იმისთვის რომ დილიდან ჩვენი სტუმარი იყო გისურვებთ წარმატებას